მართლმადიდებელი სამყარო დღეს მარიამობას აღნიშნავს. Сопел квемо болнище сасмели цклис дазиене були мили садзие бо самушао бимим динаре обс. Рамдайни мец учи хроникаши. Саэрташорисо музыкалури фестивали Эртияни Кавказия сопел цайракши официалурад гаихсна. Кида вартхал моге салма бит ткуан угурабт хроникас цклис нахаварзе ахалам бепс опоцерцуадзе гагацнот. მართლმადიდებელი სამყარო დღეს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს მარიამობას აღნიშნავს. სადღესასწაულო წირვა რუსთველმა მიტროპოლიტმა მეუფე იოანემ სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა. დღესასწაულს წინ მარიამობის მარხვა უძღოდა, რომელიც 14 აგვისტოს დაიწყო. მართლმადიდებელი სამყარო 28 აგვისტოს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს მარიამობას აღნიშნავს. ქრისტიანულ სამყაროში ყოვლადწმინდა სამების შემდეგ ღვთისმშობელი მარიამი იდიდება. უდიდეს 12 დღესასწაულთაგან სამი ღვთისმშობლის შობა, მიძინება და ყოვლადწმინდა მარიამის ტაძრად მიყვანება უშუალოდ ღვთისმშობლისადმია მიძღვნილი. მარიამობის დღესასწაულს წინ მარიამობის მარხვა უძღოდა, რომელიც 14 აგვისტოს დაიწყო. ეკლესიის ისტორიაში ამ მარხვის დაწყების ზუსტი თარიღი უცნობია. Უცნობია აგრეთვე როდის დაწესდა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული. Წმინდა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულია დღეს და ძალიან გახარებულები ვარ მთელი რუსთაველები. ღვთისმშობლის ტაძარი სწორედ მას ემსახურება, რომ ყველა ხალხი მიიღოს და კეთილშობილად იყოს მათ ეს საქმე. ულოცავს მილად საქართველოს დღევანდელ დღეს მარიამობას. ძალიან დიდი დღესასწაულია ქრისტიანებისთვის. ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულთან დაკავშირებით სიონის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძარში საღვთო ლიტურგია შესრულდა. წირვა რუსთველმა მიტროპოლიტმა მეუფე იოანემ აღავლინა. მსახურების დასასრულს მეუფე მრევლს ტრადიციული ქადაგებით მიმართა და ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული მიულოცა. უფლის მაცხოვრის ქრისტეს აღდგომის დამაღლების შემდგომ პირველი, ვინც ზეცად აამაღლა, არის დედა ღვთისა. Да, мит, гамогу тихо, да упал маро, миси меохебит, пойла адамиан, инс смени тит хорепс, кетили сакми тит хорепс, элис, момоли, алгумада, амаглеба, зецат. საეკლესიო სწავლებით ღვთისმშობელს მისი მიძინების დღე უფალმა მთავარანგელოზ გაბრიელის მიერახარა, რომელიც მას ზეთისხილის მთაზე ლოცვისას გამოეცხადა. მთავარანგელოზმა დედა ღვთისას ამცნო, რომ სამი დღის შემდეგ მიიძინებდა. ამის დასამოწმებლად კი სამოთხეში დარგული ფინიკის ხის ტოტი გადასცა, რომელიც ღვთაებრივი მადლით ბრწყინავდა. იგი მის საფლავთან უნდა მიეტანათ. ღვთისმშობლის სურვილისამებრ უფალმა წმინდა მოციქულები მიძინების დღეს ღვთისმშობელთან გამოსამშვიდა დობებლად შეკრება. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მოციქულებმა გეციმანიის ქვაბულში დაკრძალეს. ამ პროცესს თომა მოციქული არ ესწრებოდა. მესამე დღეს მოციქულებმა მისთვის ქვაბულის ლოდი გადააგორეს და აღმოაჩინეს, რომ ღვთისმშობელი უფალმა მკვდრეთით აღადგინა და ხორცით ზეცაში აღამაღლა. ამიტომ ეკლესია ღვთისმშობლის აღსასრულს მიძინებას უწოდებს. Сколепс мигма дарченил 6 წლის ასაკის ბავშვებს სკოლაში მოხვედრის კიდევ ერთი შესაძლებლობა ეძლევათ. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გადაწყვეტილებით 1 და 2 სექტემბერი პირველ კლასელთა დამატებით სარეგისტრაციო ვადად განისაზღვრა იმ ბავშვებისთვის, რომელთა ასაკის შეესაბამება კანონით გათვალისწინებულ მოთხოვნებს. რეგისტრაციის გავლას ელექტრონული ფორმით განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ვებგვერდზე შეძლებენ. უკვე რეგისტრირებული მოსწავლეების ჩასარიცხად კი აუცილებელი დოკუმენტების მიღება რესურს ცენტრებში 3 და 4 სექტემბერში წარმოადგენს. Регистрация შეუძლია იმ პირველ კლასელებს, რომლებმაც ვერ მოახერხეს დღემდე რეგისტრაცია და დოკუმენტების წარდგენა ასევე აუცილებელია 3-4 სექტემბერს. თუ დოკუმენტებს არ წარადგენს დროულად მშობელი, მაშინ ეს ბავშვი დარჩება რეგისტრაციის გარეშე. Сопел квемо болнище сасмели цклис дазианებული милис садзиебо самушаоби мимдинареобс. Самушаоби мдинаре ფოლადაურის ხეობაში ხორცელდება. Дазианების გამო ხატისოფლის მოსახლეობის დაახლოებით 60% სასმელი წყალი შეფერხებით მიეწოდება. Ამ ეტაპზე სისტემის დაზიანებული მონაკვეთის დადგენა ხდება. Ვითარებას ადგილზე თვითმართველობის წარმომადგენლები გაეცნენ.
Цургашенис монастырис мимдебаре территориидан твиддинебит миединеба сасмели цқали даахлобит 7 километрзе соперхати сопелс ши сайданат соплис нахевари марагдеба мимдинареос ехла садзебо самушаоები мохтеба модзебна им адгили садац габинули арис мили შეიძლება рамоденими адгилзе циқос чатардеба милис гаморецхи самушаоები да соперс агудгеба сасмели цқлис мицодеба. Табаказрачи социалური საცხოვრისის მშენებლობა ფინალურ სტადიაშია. Ამ ეტაპზე კოსმეტიკური სამუშაოები თითქმის დასრულებულია. Შენობაში გარე ფასადის შეღებვა და ლამინარის დაგების პროცესი მიმდინარეობს. მოპირკეთდა მიმდებარე ინფრასტრუქტურა და დაიგო ასფალტის საფარი. Სამუშაოები ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მოინახულა. Სექტემბრის ბოლოსთვის социалურ საცხოვრში 20 ოჯახს შეასახლებენ, რომლებსაც მუნიციპალიტეტი პირველადი მოხმარების ავეჯს შეუძეს. Сатхорис уже დაამთავრებულ სტადიაშია, სავარაუდოდ სექტემბრის პირველ რიცხვებში უკვე სამშენებლო სამუშაოები დასრულდება და გარდა ამისა მუნიციპალიტეტი აპირებს მინიმალური ავეჯით უზრუნველყოფას გამათბულებით საჯარო მოსამზადებელი ტექნიკით ისათვის რომ აქ შესულ მაცხოვრებლებს ჰქონდათ კომფორტული გარემო საცხოვრებლად. Სავარაუდოდ სექტემბრის ბოლომდე ჩვენ შეგვეძლება პირველი მაცხოვრებლების მიღება. Საქველმოქმედო კონცერტი ორი წლის ქრისტინე სიდიანის დასახმარებლად მიღონიზება წალკის მუნიციპალიტეტში საქართველოს მოხალისე. Წალკის მუნიციპალიტეტისა და ფონდ იმედის ხელის ორგანიზებით მოეწყო. Აქცია კონცერტში ქართველი ესტრადის ვარსკვლავები მონაწილეობდნენ. Საქველმოქმედო ღონისძიებას ქრონიკის ჟურნალისტი ნინო ბერიძე ესწრებოდა. Ორი წლის ქრისტინე სიდიანს, რომელიც წალკის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში ცხოვრობს, მკურნალობა საზღვარგარეთ ესაჭიროება. Ოჯახს ბავშვის მკურნალობისთვის საჭირო თანხა, რომელიც 80,000 ევრო შეადგენს, არ აქვს. სიცოცხლის შესანარჩუნებლად კი ღვიძლის ტრანსპლანტაცია ასაჭირო, რომელიც საქართველოში არ კეთდება. ბავშვის დასახმარებლად საქართველოს მოხალისე წალკის მუნიციპალიტეტი და ფონდი იმედის ხელი გაერთიანდნენ. ძალიან დიდ თანხებზე იყო ლაპარაკი რა. 80,000-დან 100,000 ევრომდე, რომ საზღვარგარეთ ეს ოპერაცია გაკეთებულიყო. ეს თანხები მთელი ცხოვრება რო გავყიდოთ ალბათ ჩვენ საიდან მოვიტანდით ამას. Წალკაში გამართულ საქველმოქმედო კონცერტში ქართული ესტრადის ვარსკვლავებმა მიიღეს მონაწილეობა. ღონისძიებიდან შემოსული თანხა კი მთლიანად ქრისტინე სიდიანის ოჯახს გადაეცა. Როგორც წალკის მუნიციპალიტეტის გამგებელმა განმარტა, მსგავსი ტიპის აქციების გამართვა მნიშვნელოვანია, რადგან თითოეული გადარჩენილი სიცოცხლე ქვეყნის მომავლის საწინდარია. ყოველთვიური სტაციონარული მკურნალობა სჭირდება, რასაც დიდი თანხები სჭირდება, სამწუხაროდ არა აქვს ოჯახს მაგისზე და დღეს ესე იგი ტარდება, ჩატარდა საქველმოქმედო კონცერტი. გადავწყვეტეთ მუნიციპალიტეტი დადგომოდა მათ გვერდით. შესაბამისად მოვაწყვეთ ღონისძიება, ჩამოვიყვანეთ მომღერლები და ვეცდებით ყველანაირად დაუდგეთ მათ მხარში და ეს ღონისძიება არ იყოს ერთჯერადი. ქრისტინე სიდიანი 2013 წლის 28 მარტს დაიბადა. მას ღვიძლის მწვავე უკმარისობის გამო ექიმებმა ცეროზის დიაგნოზი დაუდგინეს. ბავშვი სასწრაფოდ საჭიროებს ღვიძლის ტრანსპლანტაციას. ოპერაცია საზღვარგარეთ 80,000 ევრო ჯდება. ბავშვის დასახმარებლად შექმნილია სპეციალური ანგარიში, სადაც თანხის ჩარიცხვა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი ერთიანი კავკასია მარნაულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერაკში ოფიციალურად გაიხსნა. ფესტივალი რეგიონში უკვე მეორედ ტარდება. უსაფრთხო შემოქმედებითი სივრცე კავკასიაში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის და გემოვნებიანი მუსიკა. სწორედ ეს არის ფესტივალის მთავარი გზავნილიც. მუსიკალური ფესტივალის გახსნას მხარისა და ადგილობრივი მთავრობის პირველი პირები ესწრებოდნენ. ნახეთ ქრისტინა ასლამაზაშვილის სიუჟეტი. Сивце, რომელმაც 3 დღის მანძილზე მუსიკოსებს, ხელოვანებს, ანიმატორებს, არქიტექტორებსა და უბრალოდ გემოვნებიანი მუსიკის მოყვარულებს მოუყარა თავი, ერთი სახელის გარშემო გაერთიანდა: ერთიანი კავკასია. საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი უცხოურმა ბენდებმა გახსნეს. ღონისძიება მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერაკში 3 დღის მანძილზე ჩატარდება. ფესტივალი ადგილობრივი მთავრობის თანადგომით პოლონეთის რესპუბლიკის კულტურის სამინისტროს მხარდაჭერითა და ერთიანი კავკასიის ორგანიზებით ჩატარდა. ფესტივალის პირველი დღე ქვემო ქართლის გუბერნატორმა და მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა გახსნეს. ფესტივალი საერთიანი. Фестивали ეს არის სიყვარულის, ეს არის ურთიერთობის, ეს არის მეგობრობისა და ერთმანეთის გატანის შეხვედრა.
და ამ შეხვედრაში მონაწილეობენ სხვადასხვა ეროვნების ხალხი. აი ამიტომ არის რომ ეს ყველა ადამიანი ბედნიერად გრძნობს თავს. ესეთი ფესტივალების ჩაღრა თავის დავად საფუძველს მისცემს იმას ახალ ერას ურთიერთობებს. მე განსხვავებულს მრავალ ეროვანი, მრავალ ეთნიკური, მრავალ რელიგიის მქონე ადამიანები და ამათი ერთად ყოფნა, ერთად შეკრება და საერთოდ ასეთი ფესტივალების მოწყობა ძალიან სასარგებლოა როგორც კულტურული თვალსაზრისით, მეგობრული თვალსაზრისით, ასევე ეკონომიკის განვითარებისათვის რაიონისთვის და მე მოხარული ვარ რომ ჩვენ შაშან დავიწყეთ ეს ფესტივალი და ეს ფესტივალი გრძელდება დღესაც და ფიქრობა გავაგრძელოთ მომავალში. საქართველოს საერთაშორისო ფესტივალს ერთიანი კავკასია უკვე მეორედ მასპინძლობს. გახსნის პირველ დღეს სცენა პოლონელმა მუსიკოსებმა დაიკავეს. Warsaw Horns ლეგენდარული პოლონური ჯგუფი ჩასაბერი ინსტრუმენტების საუკეთესო შემსრულებლებისგან. პოლონური როკისა და რეგის შესრულებამ მსმენელზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება დატოვა. სომხეთ და გუშინ ჩამოვედით, ძალიან მოგწონს გარემო, ხალხი ერთობა და კარგ მუსიკას უსმენს. ერთ-ერთი ბენდის წევრი ვარ, ხვალ დაუკრავ, დარწმუნებული ვარ, ეს სამი დღე დაუვიწყარი იქნება. პოლონეთიდან ვართობ მღერით, უკრავთ და სასიამოვნოდ ვატარებთ დროს. ფესტივალი არაჩვეულებრივია და სიტუაციაც საოცარია. ფესტივალი მუსიკალური ნაწილის გარდა ტერიტორიაზე კინო, თეატრი, საბავშვო და საცეკვაო ზონის მოწყობასაც ითვალისწინებს. ფესტივალის ძირითადი იდეა ერთიანი მშვიდობიანი კავკასიაა. ქრონიკაში რეკლამის რო პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში უკვე უცხოეთ სიახლეებით დაუბრუნდებით. მიტოვებულ სატვირთო მანქანაში 70 ცხედარი იპოვეს. რეკლამის შემდეგ ქრონიკაში. საბერძნეთის ისტორიაში პირველად ქვეყანას ქალი პრემიერ-მინისტრი ყავს. ახლა კი უცხოეთ ახალ ამბებს გავეცნოთ. ავსტრიის პოლიცია სატვირთო მანქანაში დაღუპული ემიგრანტების საქმეს იძიებს. პოლიციამ გზაზე მიტოვებულ სატვირთო მანქანაში გარდაცვლილი ემიგრანტები აღმოაჩინა. მიტოვებულ მანქანაში 70 ცხედარი იპოვეს. ვარაუდობენ, რომ ისინი გაიგუდნენ. სამართალდამცველების ვარაუდით ისინი არალეგალები არიან, რომლებიც უნგრეთიდან გერმანიაში გადასვლას ცდილობდნენ. მომხდარს გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრი გამოეხმაურა და ავსტრიას ტრაფიკინგების დაკავებაში დახმარებას დაპირდა. ლიბიის სანაპიროებთან ორი გემი ჩაიძირა, რომელზეც მიგრანტები იმყოფებოდნენ. ვარაუდობენ, რომ დაღუპულია ასობით ადამიანი. გემებს დაახლოებით 500 მიგრანტი გადაჰყავდა. ლიბიის სანაპირო დაცვის წარმომადგენელთა ინფორმაციით 200 ადამიანის გადარჩენა უკვე შეძლეს. მათი ნაწილი საავადმყოფოში გადაიყვანეს. საბერძნეთის ისტორიაში პირველად ქვეყანას ქალი პრემიერ-მინისტრი ყავს. პრეზიდენტმა დროებითი მთავრობის ხელმძღვანელად უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ვასილი კიტანუ დანიშნა. ფიცის დადების ცერემონია სასულიერო პირების თანდასწრებით პრეზიდენტის სასახლეში გაიმართა, რის შემდეგაც ახლა დანიშნული პრემიერ-მინისტრი მთავრობის ხელმძღვანელის რეზიდენციაში გადავიდა. მასი ყოფილმა პრემიერმა ალექსის ციპრასმა უმასპინძლა და უფლება მოსილება გადააბარა. ჩრდილოეთ კორეაში წყალდიდობის შედეგად მიყენებულ ზარალს ითვლიან. მხოლოდ ბოლო მონაცემებით სტიქიამ ქვეყნის ჩრდილოეთ რეგიონებში 40 ადამიანი იმსხვერპლა. დაიტბორა ჩინეთის საზღვართან მდებარე დასახლებებით, საიდანაც 500-მდე ჩინელი ტურისტის ევაკუაცია გახდა საჭირო. გამოშვების ბოლოს ტრადიციულად ამინდის პროგნოზს გავეცნოთ და გავიგოთ, თუ როგორი ამინდი იქნება ხვალ ჩვენს რეგიონში. წავკაში დღისით პლუს 16 გრადუსი იქნება ღამით 9 გრადუსი, თეთრიწყარო პლუს 18, დღისით 12 გრადუსი ფიქსირდება ღამით. დმანში პლუს 16 იქნება დღე, 8 გრადუსი იქნება ღამით. ბოლნისი პლუს 22, დღისით 14 გრადუსი ღამით. მარნალში პლუს 24 გრადუსამდე გადდება დღე, 16 იქნება ღამით. თბილისი 23 გრადუსი, დღისით 17 ღამით. ქარდაბაში პლუს 25 გრადუსი იქნება დღე, 17 ღამით. რუსთავში ასევე 25, დღისით 17 გრადუსი ღამით.
ქრონიკა ამ ინფორმაციები დასრულებული ამ შვიდობიან ღამეს გისურვებთ ნახვამდის.